მაშდილ გორებს და ბიჯებს ჩუმად. სარწივ ძირთან ქარი უბერავს წმინდა. აქ დრო ჩერდება სიყვარულის მარადიულ ჰანგზე. აქ მთებში ღმერთია მუდამ მყოფი და მფარველი. შქმერის ტყეში ზღაპარი ცოცხლობს, ჭიორის კლდეები საიდუმლოს გვიმხელენ. უწერას წყლები კურნავს და აცოცხლებს. მრავალძალის ჯვარი მუდამ გვინათებს გზას. რაჭა ეს უბრალო ადგილი არ არის, ეს არის ძახილი შორიდან მომავალი, სადაც მთები ცოცხალი ხმებით გვესაუბრებიან და ხალხი გულში ჩაგბეჭდავს ქარიშხალივით. ხოტევის დიდებაც ასვდება ამაყად, ნიკორწმინდა წმინდა ლოცვებს გვიგზავნის. შოდა გვიცავს შორიდან უცქერ ჩვენ სულს, გონას წყაროსთან ჩუმი სიტყვებია მარადიული. რაჭა მარადიულა ჩვენი იყო და იქნება, თეთრ მთებთან ერთად იცოცხლებს უკუნისამდე.